ატელიე აუთლეტში 50-მდე ბრენდის 50,000-მდე ნივთის შეძენა ახლა უკვე ბათუმელ მოსახლეობასაც შეუძლია. რაც ნიშნავს იმას, რომ სწორედ ზღვისპირა ქალაქ ბათუმში საქართველოში ყველაზე დიდი აუთლეტ მაღაზია გაიხსნა. მომხმარებლები, რომლებიც ბათუმი მოლის მესამე სართულს ესტუმრებიან, ატელიე აუთლეტში მრავალფეროვან პროდუქციას შეხვდებიან. ეს იქნება ქალის, მამაკაცის თუ ბავშვის ფეხსაცმელი, აქსესუარები და პარფიუმერია, ასევე საყოფაცხოვრებო ნივთები. აღსანიშნავია ისიც, რომ ზაფხულის სეზონისთვის მაღაზიაში პრემიუმ ბრენდების 15,000-მდე საცურაო კოსტუმია წარმოდგენილი. ბათუმის მოსახლეობისთვის სიახლე გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ატელი აუთლეტ ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს და საკმაოდ მოთხოვნადი იყო. გადავწყვიტეთ, რომ მესამე ფილიალი გაგვეხსნა ბათუმში, სადაც მომხმარებელს თავაზობთ ბრენდების ძალიან ფართო არჩევანს და რაც ყველაზე მთავარია, ფასების ფართო ასორტიმენტს. პირველი სტუმარი ვიყავი ატელი აუთლეტის და ხშირად ვსტუმრობ, იმიტომ რომ მომწონს, არის ყველაფერი აბსოლუტურად. ფასი არის ფანტასტიკური და რატომაც არა, დავდივარ ყოველთვის, როდესაც მინდა ახალი რაღაცები შეძენა. აქ არის აბსოლუტურად ყველაფერი, ძალიან ბევრი ბრენდი არის და ძალიან მიხარია, რომ ახლა ბათუმშიც გაიხს. პირადად ჩემთვის მართლა აღმოჩენა არის, იმიტომ რომ ორი ფილიალი აქვს თბილისში და იმდენად ხშირი სტუმარი ვარ, რომ უკვე რაღაც რუტინად მექცა, რომ აუცილებლად აქ ძალიან ბევრ ტრანსაცმელს ვიძენ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაღალი ხარისხი აქვს, დაბალი ფასები და ანუ ყველასთვის ხელმისაწვდომი არის, ყველას აქვს უფლება შეისვას გემოვნებიანად და ისე დაბალ ფასებში, ამიტომ ძალიან კარგი არჩევანი არის აქ და მოგვიძანდით თქვენც დახეთ თავი. და როგორი ზუსტია? ზუსტად ის რა უნდა თქვა და რა, მაგრამ ხო, ნუ მე რა შემიძლია დავამოწმო მეთანხმები რუსკას ყველაფერში. ატელიე აუთლეტის გახსნას ბათუმში უამრავი მომხმარებელი დაისწრო. მათ განწყობაზე კი ჯგუფმა New One-მა იზრუნა. შეგახსენებთ, რომ ყველაზე დიდი აუთლეტ მაღაზია საქართველოში მომხმარებლებს 50-მდე პრემიუმ ბრენდის ქალის, მამაკაცის და ბავშვის ტანსაცმელს, ფეხსაცმელს, აქსესუარებს და პარფიუმერიას სთავაზობს. ყოველ შაბათს კი მაღაზიებში კოლექციები ახლდება. თუ აქამდე ატელიე აუთლეტი მხოლოდ თბილისში ორ ლოკაციაზე, გლდანში, შეშელიძის 124 ნომერში და საბურთალოზე 26 მაისის მოედნის პირველ ნომერში მდებარეობდა, ახლა ის ბათუმში, ბათუმი მოლის მესამე სართულზეც გამოჩნდა და მომხმარებლებს ელის.